მოგესალმებით, ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. სანამ ქსოვის ვიდეო გაკვეთილს დავიწყებდე, გთხოვთ დარეგისტრირდეთ YouTube-ზე. გამოიწეროთ ჩემი არხი. დააკომენტაროთ ჩემი ვიდეო გაკვეთილები. მიიღოთ მონაწილეობა ვიდეოს შეფასებაში. უყუროთ ჩემს ვიდეოებს და შეაფასოთ. და ლაიქით ვიდეოები. ეს ჩემთვის ერთგვარი სტიმული იქნება. რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები ავდირთო. ასე იგი, როგორც სქემაზე ხედავთ, ჩვენ უნდა მოვქსოვოთ მხარი. კრიფავთ 30 თვალს. ავკრიფე 30 თვალი და ამას პლუს 2 გარე თვალი. მოვქსოვ რამდენიმე რიგს. ძალიან ჩვეულებრივი ნაქსოვით. ყველა თვალს მოვქსოვ წაღმად. შევხვდებით რამდენიმე რიგის შემდეგ. აი მოვქსოვი რამდენიმე რიგი. აი მიყურეთ ახლა. ახლა უნდა დავიწყო მე სახელოს გამოყვანა. მოვქსოვ და მივალ აი აქამდე და დავტოვებ აი აქ 6 თვალს. მიყურეთ? მოვქსოვე და მივედი აქეთ. 6 თვალს არ ვქსოვთ. აი ეს ძაფი უნდა გადმოვდოთ აი ამ მარცხენა ჩხირზე. გადმოვდოთ და შემოვატრიალოთ. და ვქსოვთ. მოვქსოვე ეს რიგი. შემოვატრიალოთ. ვქსოვ, რა თქმა უნდა, ყველა თვალს წაღმად. და უნდა მივიდე აი აქამდე, როგორც სქემაზე არის და დავტოვო აქ 3 თვალი. მხოლოდ 3 თვალი. აი ნახეთ, აი ამ წერტილს, ამ სივრცეს ხომ ხედავთ? აქეთ არ ვქსოვთ და უნდა მივიდეთ აი მხოლოდ აქამდე. დავტოვოთ 3 თვალი. აი ნახეთ, მე ვუახლოვდი. ამ 3 თვალს ისევ გადმოვდებ ძაფს მარცხენა ჩხირზე და შემოვატრიალებ. აი ესე. და ვქსოვ. რიგის ბოლომდე ვქსოვ. აღმოთვლებით. მოვქსოვე რიგის ბოლომდე, სულ წაღმოთვლებით, შემოვატრიალებ ისევ. და როგორც სქემაზეა. მოვქსოვ
და მივალ აქამდე. აი ამ სივრცეს ხედავთ, აქ დავტოვებთ სამ თვალს და აი აქამდე მოვქსოვ. აი აქამდე. ესე იგი ჩვენ მოვქსოვეთ. ექვსი თვალი დავტოვეთ, სივრცე, სამი თვალი გამოვტოვეთ, სივრცე და ახლა კიდევ სამი თვალი უნდა გამოვტოვოთ. აი, მივედი. სამი თვალი, 1, 2, 3. ძაბს გადმოვდებ მარცხენა ჩხირზე და შემოვატრიალებ ჩხირებს. აი, ის გადადებული ძაბი და ვაგრძელებ ქსოვას. ასე უნდა მოვქსოვოთ რიგის ბოლომდე. მოვქსოვ ერიგის ბოლომდე, შემოვატრიალებ ნაქსოვს და ისე ვქსოვ წახმათვლებით. ეხლა ამჯერად უნდა მივიდეთ, ესე იგი, იცით სადამდე, აი სივრცეების მიხედვით, ნახეთ, აქ არის 6 თვალი, შემდეგ როგორც სქემაზია 3 თვალი, მეორე 3 თვალი. ეხლა უნდა მივიდეთ აი აქამდე. 2 თვალი უნდა დავტოვოთ, ისე რომ არ მოვქსოვთ ეს 2 თვალი. აი, მივუახლოვდი. აი ესე. დარჩა 2 თვალი. შემდეგ გადმოვდოთ ამ ჩხირზე ძაფი და შემოვატრიალოთ. აი გაკეთდა აქ თვალი. და ასე ვქსოვთ რიგის ბოლომდე. მოვქსოვ ეს რიგი, შემოვატრიალებ. აი ესე ვქსოვ, ვქსოვ და როგორც სქემაზე არის, მოვქსოვ იმდენს, რომ დავტოვო აი აქ. ეხლა გაჩვენებთ. აი სივრცის გვერდით, აი ეს 2 თვალი უნდა დავტოვო. აი ესე. ეს 2 თვალი. შემდეგ ძაბს გადმოვდებ მარცხენა ჩხირზე და შემოვატრიალოთ ესე ნაქსოვი. ხო, ესე იგი, აქ ვტოვებთ ჩვენ 1 თვალს. ასე რიგრიგობით უნდა მოვაკლოთ თვლები. ჯერ მოვაკელით 6 თვალი, შემდეგ 3-3 თვალი, შემდეგ 3-ჯერ 2-2 თვალი და ბოლოს 6-ჯერ თითო-თითო თვალი. თვლების მოკლება და ნაქსოვის მომრგვალება უკვე გაჩვენეთ. ეხლა დაგვრჩა ჩვენ თითო-თითო თვალი მოსაკლები. ეს უნდა გამეორდეს 6-ჯერ. ანუ კიდევ 6 თვალი არის მოსაკლები და გაკეთდება სახელოს ჭრილი. აი ეს 6 თვალი უკვე თქვენ გააგრძელეთ, დამოუკიდებლად მოქსოვეთ.
მე კი ამაზონაში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა დავხურო თვლები ისე, რომ სივრცეები არ იყოს თვლებს შორის. ამისათვის მე აი ესეთ რაღაცას ვაკეთებ. ორ თვალს ერთად ამოვიყვან. ესე. აი ამ სივრცეს, ეს სივრცე სადაც არის, ამ თვალს ერთად ამოვიყვან. ესე. აი ნახეთ, აი ეს სივრცეა. ესეი ჩემი მიზანია, რომ აი ეს სივრცე არ იყოს. აქ არ არის სივრცე, ამიტომ ცალკე მოვქსოვ ამ თვალს. აი კიდევ სივრცე შემხვდა. ესე. აი კიდე სივრცე. დანარჩენი უკვე სათითაოდ უნდა მოვქსოვოთ ეს წაღმართლები. ესე. აი ნახეთ, როგორ გამოვიდა. შემდეგ ეხლა უნდა დავხუროთ თვლები და ნახავთ, როგორც გამოვა სახელო. სახელოს ჭრილი. აი ესეთნაირად დავხურავთ. არ მოჭიმოთ ნაფსოვი. ესეც ასე. მგონი ესეც ითხოვს ესე გამოყვანას, აი ესე დაირად. შემდეგ გვსოვთ ამათ. აი ესე დაირად. და ეხლა ვე გაჩვენებთ რა გამოვიდა. აი ნახეთ. აი. სახელო. სახელო ჭრილი. ვაგრძელებ ქსოვას. თვლების მოკლება და ნაქსოვის მომრგვალება უკვე გაჩვენეთ. ეხლა დაგვრჩა ჩვენ თითო-თითო თვალი მოსაკლები. ეს უნდა გამეორდეს 6-ჯერ. ანუ კიდევ 6 თვალი არის მოსაკლები. და გაკეთდება სახელოს ჭრილი. აი ეს 6 თვალი უკვე თქვენ გააგრძელეთ დამოუკიდებლად მოგსოვეთ და შევხვდებით ცოტა ხანში. ვქსოვთ სახელოს ჭრილის ზედა მეორე ნახევარს. აი, მივედი. შუიდან ამოვწევ ძაბს, გადავდებ ამაზე.
და მოუკსოვთ ძაღმა თვალს. აი ესე. შემდეგ შემოვატრიალოთ. Ксовт ერთ რიგს. მოვქსოვეთ ეს რიგი, შემოვატრიალოთ და უნდა მოვქსოვო აი აქამდე. და კიდევ რამდენიმე რიგი ასეთი. მეტო ერთი ხომ მივუმატეთ ერთი თვალი. შემდეგ რიგში კი აღარ მივუმატებთ. არამედ უნდა მოვქსოვო კიდევ დაახლოებით ერთი 3-4 რიგი და შემდეგ მივუმატებ. ამჯერად ამ ზედა მეორე ნახევარში ვუმატებ მხოლოდ სამ თვალს. ეს სამი თვალი უნდა იყოს ძალიან თანასწორად გადანაწილებული. შეხედეთ სქემას და სქემის მიხედვით ვოქსოვოთ. بس. სულ სამი თვალის მომატება გვჭირდება, მეტი არა. აი ეს. ესე იგი, ვქსოვ დაახლოებით 4 რიგს. და შემდეგ ისევ მოვუმატებ ერთ თვალს. აი ნახეთ, ვუახლოვდები, მოვქსოვე. რამდენიმე რიგი? 4 ზოლი. 1 2 3 4. და მეხუთე ზოლზე უკვე ვუმატებ ერთ თვალს. ამოვწიოთ ეს ძაფი, ჩამოვკიდოთ მარცხენა ჩხირზე და მოვქსოვოთ ეს. ესეც მეორე თვალი მივუმატეთ. მარკერით დავნიშნოთ. ესეც მეორე. მეორე მიმატება. დააკვირდით სქემას. როგორ არის მოქსოვილი? ამის მიხედვით მოქსოვთ. ზომების შეცვლა ხდება თვლების რაოდენობის მომატებით ან მოკლებით. ასე ვქსოვთ კიდევ რამდენიმე რიგს. აი მოვქსოვე რამდენიმე რიგი და ეხლა მესამედ ვუმატებ ერთ თვალს, აი აქ ერთ თვალს. და შემდეგ დავიწყოთ ხრის მოქსოვა, ანუ ასე ტრაპეცია უნდა გავაკეთოთ. ვედით ერთ ცალს ამოვიღებ აი აქ შუა ზაფს და ჩამოვაცავ ამ მარცხენა ჩხირს და მოვქსოვ წაღმად. აი ეს. შემოვატრიალებ. ვქსოვ 2 რიგს ესე და ესე.
შემოვაგრიალებ. ეხლა უყურეთ, ნახეთ, ეს არის ხარი. ხო? მოდით ჩვენ ეხლა ეს გავანაწილოთ 4 ნაწილად. 1, 2, 3 და 4. ხო, შემოვახვიოთ ამას ძაფი. შემოვადრიალოთ. და გსოთ წარმოთქლებს. შემოვაწეროთ. და ამ რიგსაც გსოთ. ნახეთ, აქ სივრცეს ხომ ხედავთ? აქ არის 6 თვალი, რომელიც არ მოგვსოვეთ. ეხლა 1 2 3 4 5 6. ეხლა ამას არ მოგვსოვთ. აი ესე ესე ძაფი გადავატაროთ მარცხენა ჩხირზე, შემოვატრიალოთ. ამას იმედო ვაკეთებთ, რომ სივრცეები არ დარჩეს ქსოვის დროს. 2 3 4 5 შემოვატრიალოთ. აი ნახეთ, როგორ გამოიყურება, აი კიბე ადის მაღლა. ხო, ეხლა აი აქ უნდა ჩავამატოთ. აი ესე შემოვადრიალოთ. ესე ეხლა ჩვეულებრივად მოვქსოვთ ამ რიგს, აი ესეთნაირად. პირველ თვალს გადავიტანთ და გსოვთ. აი ნახეთ, სივრცის ადგილი როგორი ქსოვება. ამას და ამას ერთად გამოგვსოვთ. აი ასე. აი კიდევ მივედით სივრცემდე, ამ თვალს და ამ თვალს ერთად მოვგზავნოთ. აი ეს. ისე სივრცე. აი ნახეთ, როგორი კიბეები გაკეთდა. ზევით მიდის და გაკეთდა ეს მხარი. ეხლა თვლებს დავხურავთ, ისე რომ არ მოვჭიმოთ ნაქსოვი.
ესიც ასე. აი ხლა ნახოთ რა მოვხსოვეთ. ეს მხარი ტრაპეცია, ეს სახელოს ჯრილი, ნახეთ, აი სახელოს ჯრილი, ეს არის წინა მხარე. უკანა მხარე უნდა აიღოთ აი ასეთნაირად, აი ასე, ცოტა უფრო ნაკლებად მოჭრილი უნდა იყოს, ნაკლებად მოჭრილი. ანუ ესე იგი, ჯერ სქემის მიხედვით ჯერ მოვაკლებთ 6 თვალს, შემდეგ მარტო 3 თვალს და აი აქედან უკვე დაიწყებთ ასვლას. და ასე მოგცოთ, ესე იგი ჟაკეტის წინა და უკანა მხარის სახელოს ჭრილს. მოვაკლებთ თვლებს, ნახეთ როგორია. აი როგორი გამოვიდა. ედავთ მომრგვალებული, ამოღებული. ხო, კიდევ რისი თქმა შეიძლება? ხო, ეს ზომები არის გათვალისწინებული დიდი ადამიანის ჟაკეტისთვის. თუ თქვენ ბავშვისთვის გადაწყვეტ მოგხსოვას, მაშინ რა თქმა უნდა შეამცირებთ ამ თვლების მოკლებას. 6 თვალის ნაცვლად აიღებთ 4 თვალს, 3 თვალის ნაცვლად აიღებთ 2 თვალს და ასე შემდეგ. და შემცირდება ზომებში. აი ასეთნაირად სულეს მინდოდა, სულეს არის რაც მინდოდა მეჩვენებინა. ძალიან ბევრს აინტერესებდა თუ როგორი იქცება, როგორ უნდა მოვაკლოთ თვლებიო, სახელოსთვისო, მხრისთვისო და ასე შემდეგ. დავასრულე ნიმუშის მოგცოვა. ანუ ესე იგი, მოგცოვე მე წინა და უკანა მხარე. მოგცოვე წინა და უკანა მხარე. ეს არის ერთი დეტალი, უბრალოდ ორი დეტალი, წინა და მკერდის და ზურგის მხარე. სახელოს ჭრილის ორი დეტალი. ანუ როგორ მოვხსოვოთ სახელოს ჭრილი? როგორც ხედავთ, წინა და უკანა მხარე ერთმანეთისგან განსხვავდება. წინა დეტალზე უფრო დიდია მოჭრილი და უკანაზე უფრო ნაკლები. აი აქ შეგიძლიათ თქვენ უფრო კარგად და მრგვლად გამოიყვანოთ. ვიდეოს თუ შეხედავთ თავიდან ბოლომდე, იქ კარგად ჩანს, როგორ ხდება თვლების, ესე იგი, გამოტოვება, ისე რომ არ ვხსოვთ და აი ასე ნელ-ნელა ვუმატებთ ამ გამოტოვებულ თვლების რაოდენობას, უფრო სწორად ნელ-ნელა ვაკლებთ ამ გამოტოვებული თვლების რაოდენობას და აი ასეთნაირად გამოყვავს აი ეს წრე. ნახევარწრე უფრო სწორად და აი ასეთივე ნახევარწრე უნდა გამომეყვანა აქ, მაგრამ ნუ თქვენ უკეთესად გააკეთებთ ამას, მე ვჩქარობდი, რომ ჩამეწერა ვიდეო. ხო, რა შეეხება ახლა მხარს? როგორც ხედავთ, მხარი აი ესეთი ტრაპეცია გამოდის, აქაც იგივე პრინციპით მოვხსოვე. თვლების გამოტოვება, ისე რომ არ მოვხსოვე 6-6 თვალი. ანუ მხარი რამდენი თვალისაგანაც შედგებოდა, ის გავანაწილე 3-4 ნაწილად. აი მაგალითად აქ არის 22-20 თვალი. 20 თვალი გავყავი 4 ნაწილად, 5 თვალი გამოვტოვე, შემდეგ 5, შემდეგ 5 და ასე შემდეგ და გამოვიდა ესეთი ტრაპეციული, აი ესეთი დამრეცი ხაზი, როგორც მხარია. ხო, აი სულ ეს მინდოდა მეჩვენებინა ასეთნაირად იქსოვება სახელოს ჭრილი. შემდეგ აქ ამოვიყვანთ თვლებს, ამას ამისთვისაც ჩავწერთ ცალკე ვიდეოს, თუ როგორ ხდება აქ თვლების ამოყვანა, ან ცალკე სახელოს მოქსოვა და ამ სახელოს აი ესე რა ქვია, მიმაგრება და მიქსოვა ზედ აი ამ ნაქსოვზე. ჩვენი დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ გამოხმაურებებისთვის, კომენტარებისთვის, აქტიურობისთვის, ვიდეოების დალაიქებისთვის, ჩემი არქის გამოწერისთვის. დიდი მადლობა ყველას ასეთი ყურადღებისთვის, ასეთი თანადგომისთვის. გისურვებთ ყველას წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე.